მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის უნდა გაიშალოს კარტი, თქვენს წარსულზე, თქვენს აწმყოზე და თქვენს მომავალზე. აგრეთვე ახლო მომავლის ესეთი გამონათებები და ვნახოთ აბა ეს გამონათებები რომელ სფეროში იქნება. თქვენთვის მომავალში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. მოდით ესე გავაკეთოთ. აქ მე მაქვს სამი ერთნაირი დასტა. კარგად ავჩეხავ ყველას. წითელი იყოს მომავალი. რამდენად წითელი ცოტა მხიარული ფერია ესეთი და მომავალიც უნდა იყოს რა თქმა უნდა ნათელი, მხიარული და წარმატებული. ამიტომ წითელი ფერის დასტა იყოს მომავალი. და დავდოთ აი აქ წითელი. შემდეგ ლურჯი. აი ეს ლურჯი. ლურჯი იყოს წარსული. ლურჯი იყოს წარსული. თავისი სევდით, თავისი რაღაც პრობლემებით იყოს წარსული ლურჯი. აი ესეთი. უფრო რაღაც ესეთი ბნელი რა. რაც არის დაკავშირებული ჩვენს ტკივილიან მოგონებებთან აი ესე. აწმყო. აწმყო იყოს აი ეს ცოტა მომცრო დასტა, აი ესეთი შუაში არის ლურჯი. ეს არის აწმყო. ეს იყოს აწმყო, აი აქ დავდოთ. ესე იგი, ეს არის მომავალი წითელი. ეს აწმყო შუაში და ეს არის წარსული. რაც შეეხება ფინანსურ საკითხებს. იქნება ფინანსური საკითხები. აი აქ. აი ამ დასტაში იქნება ინფორმაცია თქვენი ფინანსური პერსპექტივების. მომავალში, რა თქმა უნდა. ესეც ფინანსები. ესე იგი, ჩვენაზე ვსაუბრობთ ახლა. წარსული, აწყო, მომავალი, უახლოესი პერიოდის გამონათებები. ნახოთ აკა უახლოესი პერიოდის გამონათებები. ჯერ მოკლედ შევეკითხოთ. მოკლედ შევეკითხოთ წარსულზე თქვენთვის. როგორი წარსული იყო? რასთან იყო დაკავშირებულია ეს სულიერი ტკივილი? სიხარულები რასთან იყო დაკავშირებული? მოკლედ შევეკითხოთ, იმიტომ ეს არის საჯარო გაშლა და ფორმატი არ მაძლევს საშუალებას, რომ დიდხანს ვისაუბრო და არც არის საჭირო. რამდენთაც მაინც გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდი გუნდურ ეს არის საჯარო. კარგით, ესე იგი, ვსაუბრობ წარსულზე. ეს ინფორმაცია ვიღაც ვიღაცებზე რეზონირდება და თქვენ თვითონ მიხვდებით. წარსული, როგორ ჩანს, წარსული. წარსული. ეს არის ხუთის კვერთხები, ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხებზე აბა რა გითხრათ? წარსული თქვენთან მიმართებაში იყო კონფლიქტური. შეურიგებელი რაღაცა წინააღმდეგობებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ ამძიმე. დაძლევადი. რაღაც ენერგიების ხარჯვასთან არის დაკავშირებული. პირად საკითხებთან დაკავშირებით, როგორი იყო წარსული? პირად საკითხებთან დაკავშირებით. გულის ტკენა, საყვარელი ადამიანის გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. თქვენს მხარეს უფრო მეტი გრძნობებია და მის მხარეს ნაკლები და ის გადის თქვენი ცხოვრებიდან და ამასთან დაკავშირებით ჩანს თქვენი გულის ტკივილი. ეს რა თქმა უნდა წარსულზე ვსაუბრობ. კიდევ, წარსულში თუ ქონდათ თქვათ რამე მიმართულებით გამართლება, რამე საქმეში თუ გაგიმართოთ, აბა ვნახოთ. გამართლებაც ქონდათ და კრახიც. გამართლებაც და კრახიც.
სავარაუდოდ საქმესთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით, მონეტებთან დაკავშირებით. ალბათ წარსულის ფინანსური მდგომარეობა მაინტერესებს. წარსულის ფინანსური მდგომარეობა. ქონდა ადგილი ღალაც. ფინანსურ საკითხებში. და ემოციური გარღვევა. ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსებთან დაკავშირებით. ღალატი ემოციური გარღვევა წარსულში. Ну, რაღაც ახლო წარსულზია ლაპარაკი, იმიტომ რომ ტაროს ძალიან ისეთ ღრმა, ძალიან შორეულ პერიოდებზე არ ვშლი. იმიტომ რომ მეტი უზუსტობა იქნება, რაც უფრო შორ პერიოდზე გაშლით, უფრო მეტი უზუსტობა იქნება. რაღაც ახლო წარსულის პერიოდია ეს. ემოციური გარღვევა ფინანსებთან დაკავშირებით. კი ბატონო, ეს არის წარსული. ახლა ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მისთვის იქნება აწმყოთა მომავალიც. ან შეიძლება ერთ ადამიანზე წარსული ახდეს და რეზონირდეს მეორეზე. მეორეზე მომავალი და ასე შემდეგ. ესე იგი, ეხლა გადავდივარ აწმყოზე. აი აქ არის აწმყო. აწმყო. როგორია თქვენთვის აწმყო? როგორ გრძნობთ თავს აწმყოში? ეხლა ამ ფინანსურად ფინანსურად თქვენი იმედები. იმედი გაქვთ რაღაცის, ძალიან კარგი. რას აკეთებთ იმისათვის, რომ რაღაც გაუმჯობესდეს თქვენი მდგომარეობა? რას აკეთებთ იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს თქვენი მდგომარეობა? ენერგეტიკა რატომ არის დაბალი? აი ესე უნდა იყოს, აი. აი ესე უნდა იყოს თქვენი ენერგია და არა ასე. თქვენი ენერგეტიკა არის დაბალი. ჩანს სურვილი, ჩანს იმედი, მაგრამ ცდილობა ნაკლები იმისათვის, რომ რაღაცა დაიძრას, რაღაც საქმე. შემდეგ. ხელი შემშლელი ფაქტორები, მოდით ვთქვათ, ასე, ხელი შემშლელი ფაქტორები დღეს თქვენთვის. ფინანსები. ხელი შემშლელი ფაქტორები, აი ნახეთ, ფინანსები, რომლის იმედიც გაქვთ, მაგრამ არ არის იმდენი, რამდენიც გჭირდებათ. შემდეგ. რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაიძრას აი ეს და დაინახოთ ეს ფინანსური თქვენი კეთილდღეობა. რამდენად არის კეთილი ეს სიტუაცია. აქ ჩანს რაღაცა სიტუაცია სიცრუეში ამოდის, ან პიროვნება დგას თქვენთან მიმართებაში ძალიან ისე. როგორ გითხრათ, ორ პირ ადამიანი, მოღალატე ადამიანი, რომელიც რაღაცას დაგპირდებათ და არ შეასრულებს. ან თვითონ სიტუაცია გატყუებთ. მოკლედ, ან პიროვნება, ან სიტუაცია გატყუებთ ფინანსებთან დაკავშირებით. და ნახოთ, როგორ გადალახავთ ამ სიტუაციას. აწყოზია საუბარი. აწყოზია საუბარი. აი აქ ჩანს უკვე რაღაცა თითქოს რაღაც შანსი ჩანს, მაგრამ ჯერ ნაყოფი არა. შანსი ჩანს, შანსი. ახალი საქმის, ახალი წამოწყების, ახალი გეგმების და ახალი მიზნების, ნუ რაღაცა ფინანსებთან დაკავშირებით ახალი გეგმა ჩანს. აწყოში, აი ეხლა. აბა ნახოთ, ეს ფინანსებთან დაკავშირებით და რაც შეეხება პირადი. პირადი ნახოთ აბა აწყოში, როგორ ხედავს აწყოში თქვენს პირად საკითხებს. აწყოში, ანუ ეხლა პირადი საკითხები. პირადი საკითხები, ცხრიანის თასები ჩანს, ცხრიანის გულები ნახეთ, თქვენი კმაყოფილება. შეყვარებული ხართ. აბა რას ფიქრობს საწინააღმდეგო სქესი თქვენზე? რას ფიქრობს? თქვენ მისთვის სასურველი ხართ. სასურველი ხართ, ორივეს მოსწონხართ. ეს ორივეს მოგწონთ ერთმანეთი. ნახოთ აბა პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების. ურთიერთობის გაგრძელების. კი ბატონო,
ვიტყოდი ურთიერთობა გაგრძელდება მეთქი, მაგრამ რომ ამოვიდა მესამე პიროვნება. ნახოთ, ეს არის დასაოჯახებელი ქალბატონი, ვიღაცა ამოვიდა ამ ურთიერთობაში, რომელიც უშლის ხელს. აბა ნახოთ, როგორ განზრახვით ამოდის ეს ქალბატონი. ეს ქალბატონი ამოდის, აი ნახეთ, ესეთი გული ამოვიდა, ოღონდ წამოტრიალებული. ეს არის შეყვარებული ქალბატონი, რომელსაც უბრალოდ არ გაუმართლა. მას უყვარს, მაგრამ აი ამ მამაკაც არ უყვარს ის. კარგით, ნახოთ, აბა პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის, აბა თქვენი და მისი. აწყოლზე მაქვს საუბარი. აქ ჩანს მონეტების მეფე. მონეტების მეფე, ეს არის ზოგადად ზრუნველი მამაკაცი. არის ხელგაშლილი მამაკაცი, ესეთი რაღაცა ფინანსურად ძლიერი და ხელგაშლილი მამაკაცი. და იცით რა არის, თითქო ზურგს გიმაგრებთ ეს პიროვნება ფინანსურად, გეხმარებათ. და თქვენც მისი იმედი გაქვთ. აბა როგორ ჩანს თქვენი დაოჯახება მომავალში. თქვენი დაოჯახება, აქ ამოვიდა ხუთიანის ხმლები. და ვინც იცის ხუთიანის ხმლების მნიშვნელობა, ის მიხვდება, რომ ხუთიანის ხმლები ნიშნავს უსიამოვნებას, განხეთქილებას, ხო? რაღაც წინააღმდეგობრივ ურთიერთობას, რაღაცაზე ვერ თანხდებით. ნახოთ, როგორ გაგრძელება ექნება ამას ექნება. იცით, თვითონ ეს რაღაც უპერსპექტივო ურთიერთობა ჩანს, უპერსპექტივო. ხო, კარგით, მაშინ გჯობია ახლა გადავიდეთ ჩვენ მომავალზე და დანარჩენს, ესე იგი, აწყოში თქვენ თვითონ შეხედავთ სიტუაციურად, რაც მოხდება. ყველაფერზე ახლა ვერ გესაუბრებით, ზოგადად ვსაუბრობ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. შემდეგ ნახოთ მომავალი. თქვენი მომავალი, ნახოთ. ესე იგი, რას უნდა ელოდოთ, რა გამონათებას უნდა ელოდოთ თქვენ მომავლიდან? რა გამონათებას? დღის გზაზე, არა უკაც რაღაც საღამოს გზაზე, ფინანსური რაღაცა საქმიანობის, ფინანსური რაღაც საკითხებია საღამოს გზაზე. ნახოთ, საღამოს გზაზე ეს არის, აქ ამოდის ესეთი არკანი, რაღაც სასიყვარულო სამკუთხედი. არა არის ეს სამკუთხედი. ეს არის უფრო რაღაც ახლად დაწყებული ურთიერთობა, მომავალში ვსაუბრობ, რომელთანაც რაღაცნაირად შიშით დგახართ, ცით შიშით. თითქოს აღარ გინდა თუ მიგივე ისტორია გამეორდეს. ნაბიჯს ვერ დგამთ, ვერ ბედავთ, უნდობლად უყურებთ პიროვნებას, რწმენა გაქვთ დაკარგული. აბა ვნახოთ რა ხდება, როგორ განვითარდება მოვლენები. დღის გზაზე რომანტიული შეხვედრა, თქვენთვის არის ეს რომანტიული შეხვედრა. კი ბატონო, ლაპარაკი, შეხვედრა და საუბარი. კი ბატონო, ხუთიანის მონეტები. ამის პარალელურად რაღაც ფინანსურ საქმეზედაც ფიქრობთ პარალელურად. მაგრამ პარალელურ რეჟიმში რომ არ გამოდის სიყვარული და თან საქმიანობა, ორივეს დააკლდება ენერგია, თქვენი ყურადღება. ჯერ ერთს მიხედეთ, მეორეს, ასე ჯობს. თქვენი ფინანსური საქმიანობა ან ერთი უნდა განვითარდეს, ან მეორე. აქ ამოვიდა აი ესეთი ფინანსური საქმიანობა, მაგრამ ენერგია ქვევით არ მიმართული და ერთი ცალი არის მაღლა, ხო? სამიანის კვერთხები. აქ არის უფრო მეტად სიზარმაცე, ასე ვთქვათ, აქტივობა დაბალი დონის და ნაკლები აქტივობა უფრო აი ამ საქმის სასარგებლოდ. ამიტომ ჯობია, რომ მთელი ყურადღება გადმოიტანოთ აქეთ. მოდით ნახოთ ახლა პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს პირად ურთიერთობას.
ირად ურთიერთობას მომავალში. ხუთიანი თასები. აი ამიტომ გეუბნებით, ორივეს აკლდება ყურადღება, ორივეს აკლდება ენერგეტიკა. ეს არის როგორი ურთიერთობა, იცით? აი ტკბილმწარე რაღაცნაირად ესეთი ხან რომ ძალიან კარგად ხართ და ხან კიდე რაღაც პრობლემები რომ წარმოიშობა და რაღაცა კონფლიქტი. მოდით ნახოთ განვიხილოთ აბა სამომავლოდ თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. სამომავლოდ. სამომავლოდ ამოვიდა აი ასეთი არკანი, ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხები ეს არის ძალიან დიდი ლტოლვა ორ ადამიანს შორის. და ნახოთ აბა დაოჯახების პერსპექტივა. ვაუ, რა მაგარია. გრძნობები, დაოჯახების პერსპექტივა რა თქმა უნდა არის. გრძნობები, მე ის მომეწონა აქედან რომ ნახეთ სწორად მდგომი გულები როგორ ორია, ხო? ერთი არის მხოლოდ აი ამოტრიალებული. უფრო ძლიერია, უფრო ჭარბობს მეტი სიყვარული ამ ურთიერთობაში, მშვენიერი. ნახოთ აბა შემდეგ. შემდეგ დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. ეს ურთიერთობა რაღაცა პერიოდი გაგრძელდება. ორიანის კვერთხები ჩანს. რომელიღაცა მხარე ამ თქვენ ანის რაღაც ოჯოფობას დაიწყებთ, იცით? დარჩეთ თუ არა ამ ურთიერთობაში, არ ვიცი ეჩვები რატომ გაგიჩნდებათ. მოდით შევეკითხოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ხო? მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ აბა. ასჭირს ამ კარტს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ოთხიანი თასები. ეს ადამიანი ითხოვს თქვენგან რაღაც უფრო მეტს თითქოს. უფრო მეტ გრძნობებს. რაღაც ისე ეგოისტია. მეტი გრძნობები სჭირდება, მეტი ინტერესი, მეტი მუხტი. ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები, თქვენ უფრო კარიერისტი ხართ, უფრო საქმე გაინტერესებთ. და ამიტომაც უნდა ამ ადამიანს მეტი გრძნობები თქვენგან, თითქოს გრძნობების ნაკლებობას განიცდის. თქვენ ამოხვედით როგორც საქმიანი ქალბატონი. ან საქმიანი მამაკაცი. ეს სულ ერთია ვინც უყურებს ახლა, თუ მამაკაცი უყურებს, მამაკაცისთვის არის, თუ ქალბატონი უყურებს, ქალბატონისთვის არის. ამიტომ არ ვასახელებ მე სქეს მამაკაცისთვის იქნება თუ ქალბატონისთვის. მოდით ნახოთ სამომავლოდ. სამომავლოდ ფინანსურ საკითხებს როგორ ხედავს კარტი თქვენთვის. ფინანსურ საკითხებს როგორ ხედავს კარტი თქვენთვის ნახოთ. სამომავლოდ. სამომავლოდ იმედი გაქვთ. იმედი გაქვთ რაღაცა მე ისე ვფიქრობ სახელმწიფო სტრუქტურის გაჯიუტებაზე ფიქრობთ, მაგრამ იმედი გაქვთ. რომ ყველაფერი მოწესრიგდება. ფინანსებთან დაკავშირებით ვიძახი. აქ ჩანს ჯოკერი. თლიანად თქვენ გადართული ხართ უფრო კარიერაზე. იმიტომ რომ რაღაც საქმეზე, საქმის წამოწყება გინდათ თუ წამოწყებული გაქვთ უკვე ეს საქმე. და ნახოთ აბა როგორ განვითარდება მოვლენები სამომავლოდ. ამ თქვენი ემოციებია დაკავშირებული ამ ყველაფერთან. ვინ არის ეს სპონსორია თუ ვინ არის გვერდში გითხათ ვიღაც პიროვნება რომელიც არის საქმეში ჩახედული. მონეტების ქალბატონი ჩანს და აი ეს მინდოდა ზუსტად. იგივე სახელმწიფო სტრუქტურა რომელიც გვერდში გითხათ. შეიძლება ან ცეცხლს იღებთ ან რაღაც შეიძლება ვინმე პიროვნება იყოს, რომელიც აი ამოვიდა კიდევაც პიროვნება. ამოვიდა კიდევაც შეძლებული პიროვნება, ფინანსურად ძლიერი პიროვნება, რომელიც გეხმარებათ ფინანსურად. ნუ რაღაცა ისეთ ინვესტიციას დებს თქვენში. ნახეთ. გეხმარებათ და ასე შემდეგ. ამოვიდა ეს ორი არკანი. თქვენ
თქვენთვის, თქვენი წარმატებისთვის. Ეს არის სამომავლოდ. ვისაც გაინტერესებთ უფრო კარიერა, იმიტომ რომ აქ ამოვიდა პირადი საკითხებიც, მაგრამ პირადი საკითხები თქვენ მაინც და მაინც არ გაინტერესებთ. Უფრო კარიერაზე ხართ ორიენტირებული ეხლა ამ ეტაპზე. მომავლის თქვენი საფიქრალი, რაც არის, ეს არის კარიერა. Საქმე. Საქმე და პირადი რაც შეეხება ეხლა. Მოდით, მოკლედ, ძალიან მოკლედ შევეკითხები პირადს, აი ამ დასტას, წითელ და შავ ბრილიანტებს და ასე დავასრულოთ. Ასე დავასრულოთ. Მომავლის გრძნობები პირად საკითხებში. Მომავლის გრძნობები პირად საკითხებში. აქ ჩანაცვლებენ ისეთი მტკივნეული ისტორია თქვენს ცხოვრებაში. დესტრუქციული ძალები ამოვიდა. Და ნახოთ მომავალში რა ჩანს აბა. მომავალში რა ჩანს? მომავალშიც გირჩევთ რომ ცოტა შორს დაიჭიროთ თავი პირად საკითხებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეხლა გადიხართ თქვენ ისეთ დროს, ისეთ ველს გადიხართ, ენერგო ინფორმაციულ ველს, როცა მაინც და მაინც არ გაგიმართლებთ პირად საკითხებში. თქვენ უფრო გიმართლებთ კარიერაში. კარიერაში. აი ნახეთ ჩანს ქალბატონი, რომელთანაც გამართლება არ ჩანს. მომავალში დაიმახსოვრეთ და ნუ ეს ახლო მომავალზეა საუბარი. ახლო მომავალზე. Და მე არ ვიცი, მე ვნახოთ. ქალბატონი რომელიც აქ არის მოწყენილი, თუ ახლა ქალბატონი მიყურებს და ის ფიქრობს, რომ მასზე რეზონირდება ეს, მაშინ თქვენ, ჩემო კარგო ქალბატონო, უახლოეს პერიოდში ნუ ექნებათ იმედი, ნუ მაინც და მაინც ნუ გეკნებათ იმედი, რომ ძალიან ისეთი აღფრთოვანებული დარჩებით რომანტიკული ურთიერთობით. უფრო მიაქციეთ ყურადღება კარიერას, საქმიანობას და იგივეს ვიტყოდი მამაკაცედაც. მამაკაცებო, თუ თქვათ გეგმავთ რაღაც კავშირებს ქალბატონთან, ეს რაღაც უახლოესი პერიოდი შეიკავეთ თავი, იმიტომ რომ წარუმატებელი პერიოდი იქნება. გული რომ არ გეტკინოთ, უბრალოდ გული რომ არ დაგწყდეთ. ხო, და საერთოდ აბა ვნახოთ ახლა როგორი რა პერიოდი მოდის, როგორი ენერგო ინფორმაციული ველი გავლა მოგიწევთ თქვენ და ისევ შევეკითხოთ რომელს, აი ამას. როგორი ენერგო ინფორმაციული ველი გავლა მოგიწევთ თქვენ უახლოეს პერიოდში, როგორი იქნება? პოზიტიური იქნება თუ ნეგატიური იქნება? ნახოთ. ერთი ორი სამი. ეს არის ემოციური გზა. ემოციებით დატვირთული გზა იქნება, ჩემო კარგებო. Და ცოტა სანერვიულო საფიქრალიც. რაც დაკავშირებულია საქმესთან. უახლოესი პერიოდი. საუბრობ უახლოეს პერიოდზე. საქმესთან დაკავშირებით. მღელვარე გზა. მაგრამ ვნახოთ ახლა შემდეგ რა მოყვება აი ამ გზას. ლაპარაკი, ღელვარე ლაპარაკი, საუბრები და გამართლება. საბოლოოდ ამოვიდა ტუზის ჯვარი. ეს არის სპონსორი, თუ გინდათ სპონსორი დაარქვით, თუ გინდათ სახელმწიფო სტრუქტურა დაარქვით, რა მნიშვნელობა აქვს ვიღაცა, ვიღაცისგან მხარდაჭერა, ვიღაცისგან ხელის წაკვრა ჩანს, აი ასეთი. ნახეთ, მონეტებთან დაკავშირებით. შეხედეთ, ფულთან დაკავშირებით. ხელის წაკვრა ჩანს მომავლიდან. მომავლიდან. და ნახოთ აბა სიტუაციაც როგორ შეგიწყობთ ხელს. სიტუაციაც როგორ შეგიწყობთ ხელს, ნახოთ. სიტუაციას როგორ შეგიწყობთ ხელს, ნახოთ აბა. არსებული სიტუაცია. არა იცით რომელი ავიღოთ, აი ამას ავიღებ.
არსებული სიტუაცია როგორ შეგიწყობთ ხელს. ცხრიანი კვერთხები ამოვიდა. რვიანის კვერთხები ამოვიდა. Და, ну, რა თქმა უნდა, თან დევი ემოციები თქვენი. თქვენ ნერვიულობა და ფიქრები. რვიანი და ცხრიანის ემოციები ეს უკვე ძალიან კარგია. რვიანის და ცხრიანის კვერთხები, აი ნახეთ, საქმესთან დაკავშირებით, ეს უკვე ნიშნავს აქტივობას. რვიანის კვერთხები ეს არის მოვარდნილი რაღაცა წარმატება, რომელსაც ჭირდება განვითარება. აი ეს არის სტაბილური, ნახეთ, სუჯურები ამოვიდა. ეს არის სტაბილური საქმიანობა, სტაბილური კმაყოფილება, თქვენ მიღწეული საქმიანობით. ჯობია ისე, რომ სტაბილური იყოს და ცირე იყოს, ვიდრე უცბად მოვარდეს და ასევე უცბად წავიდეს, ხო? ესე არ ჯობია. და აი ამ საქმიდან თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება ჩანს. მოკლედ აი ესეთ ინფორმაცია ამოვიდა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. სად არის? ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. წარსულზე, მოკლედ, აწყოზე და მომავალზე განვიხილეთ ისე მოკლედ შევეხეთ და უახლოესი პერიოდის გამონათებები. ვინც ელოდებით, ну, რაღაცა გამონათებას, ხო? გვირაბის ბოლოს არის სინათლე, ყველა გვირაბის ბოლოს. და თქვენ ცხოვრებაშიც იქნება აუცილებლად გამონათება. და ეს ალბათ ისევ თქვენზეა დამოკიდებული, რაც თქვენ უნდა გააკეთოთ, იმას სხვა ვერან ვერ გააკეთებს. თქვენი მცდელობა, თქვენი ჯანმრთელი მიდგომა, თქვენი ჯანმრთელი აზროვნება და მოკლედ ბევრი რამის გადაფასება ალბათ ცხოვრებაში. აი ამ გადაფასებებით მიხვდებით რაღაცას, როგორ უნდა გადადგათ ნაბიჯები მომავლისკენ და არ დააყოვნებს წარმატებას. გამოიყენეთ აფირმაციები. პოზიტიურად განეწყვეთ ყოველი მომავალი დღის მიმართ და დღის ბოლოს კი უთხარით თქვენს თავს, რომ იმ დღეს რა გააკეთეთ თქვენთვის რაღაცა მნიშვნელოვანი, ახალი და ნუ დაემსგავსება თქვენი ცხოვრება არსებობას. გესმით? ცხოვრება არ უნდა დაემსგავსოთ არსებობას, უნდა იცხოვროთ და არ უნდა არსებობდეთ. არსებობა კიდევ სხვა რაღაცაა და ცხოვრება კიდევ სხვა რაღაცაა. კარგით შემოკარგებო. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ შემდეგ ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენ დასვავთ შეკითხვებს, ვიმსჯელოთ, გავაანალიზოთ და მოძებნოთ, მივაგნოთ ჭეშმარიტებას და იქნებ გამოსავალიც უნდა ვნახოთ, რა თქმა უნდა, გამოსავალიც, რომლის მონახვაში ტარო დაგვეხმარება, აბარისთვის ვართ, ხო? კარგით, ჩემო კარგებო. დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. ვინც გამოიწერეთ ჩემი ტაროს არხი და ვინც ეხლა იწერთ, მადლობა ყველას, უღრმესი მადლობა და მადლობა სამყაროს, რომ აძლევს ყოველდღიურად საშუალებას, რომ აი თქვენთან ესე ვიკონტაქტო. დიდი მადლობა ყველას, ყველაფრისთვის და მადლობა ტაროს კარტს. ასე რომ, დაგლოცავთ ჩემო კარგებო, გიცურვებთ ბედნიერ დღეებს, ღვთის მფარველობას და მომავალ შეხვედრამდე.